გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად ამსურს წარმოგიდგინა ჩვენი გადაცემის მორიგი სტომარი, თქვენთვის საყვარელი, უნიჭერესი მომღერალი ქეთი ფარისაშვილი. ძალიან მიხარია ის, რომ გვესტომრა, სხვათა შორის მახსოვს, რომ გასულ წელსაც ზუსტად აი ამ დროს სახალხო გადაცემაში გვესტომრე. ხომ ასე ხარ ვწდები, მე მეხსიერება ხომ არ ღალატობს? სწორია, სწორი. ქეთი, როგორ ხარ? კარგად. განწყობა როგორი გვაქვს? Ну, максималурат миყვარს ძალიან ახალი წელი. Ано არის ერთ-ერთი ესეთ გამორჩეული დღესასწაული, რომელიც შენ გიყვარს. Ну, ახალი წელი, როგორ შეიძლება არ იყოს გამორჩეული. ესეთი სიახლე და ანუ მოდის ახალი წელი, ახალი ეტაპი, ახალი იმედები, ახალი. Ну, იმედი ხო, რაღაცა ცხოვრება წინ მიდის, ერთი ამბავი და რა თქმა უნდა ძალიან მიყვარს რა და ეს რაღაცა შუქები და განათებები და ნაძვის ხე და ეს ყველაფერი არის ძალიან რომანტიკული. და ქეთი, კიდევ რომელ დღესასწაულს გამოარჩევდი? ანუ გაქვს რამოდენიმე ესეთი ესეთ გამორჩეულად რომ გიყვარს დღესასწაული? Ну, ახალი წელი განსაკუთრებით. Ара, სხვათა შობაც მიყვარს. Შობაც კი არ არის და შობა ძალიან მიყვარს. Ну, ახალ წლებს შედის ეგეც. კიდე აღდგომა ძალიან მიყვარს, რომ ვერ ვიტყვი, რომ აღდგომა არ მიყვარს. მოგლედ ერთ-ერთი გამორჩეული დღესასწაული. დაბადების დღეც მიყვარს, აღდგომაც მიყვარს. დამბობენ რომ აი მე ხშირად მივნები ან ხოლმე რომ აი გიყვარსო კიდევ აი რაღაც ასაკთან ერთად ზოგს აღარ უყვარს ხოლმე. Ну ეხა არც ერთი ასაკი გვაქვს, მაგრამ ну აი ასაკი რომ გვემატებო არ გიყვარსო ეს დაბადების დღე და ანუ შენ მაინც გიყვარს. Ну ეხა დრო ჩემთვის ხანაირად მიყვარს ხანაირად. სხვათა შორის ჩემი დაბადების დღე, იმიტომ რომ მე რომ მოვევინე ეს თავისთავად უნდა იყოს ყველაზე თავარი. კეთი, ეხლა სანამ საახალწო ტრადიციებზე ვისაუბრებდეთ, მე მინდა აი შევაჯამოთ 2009 ამეთი წელი რამდენად წარმატებული იყო შენთვის? Ну, ახლა ყოველთვის ერთნაირი დონეზე არ ახარ, ერთნაირ სიხშირეზე, მაგრამ ну, მაინც ახლა წარმატებულია, კი, როგორ არა? კი. ანუ კარგი წელი იყო საერთო ჯამში, ესე რომ ვთქვა. უკეთესებიც ყოფილა პრინციპში, მაგრამ არა, ასე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან მომწონს საერთოდ აი დრო, აი თანამედროვე რაც არის ეხლა და ეხანდელი დრო ყოველთვის არის უკეთესი გასულ წლებზე, ხო? იმიტომ რომ რაღაცა მეურ სიახლეებს რო ხედავ, ეხლა რაც არ უნდა იყოს, აი ეხლა მე ესე არ უყურებ ძალიან ბევრი ფრუსტრაციაში ხედავ ადამიანებს, ამ ჩემთვის ხანაირად არის, თუმცა რაღაცა ნეგატივები არის, მაგრამ აი მაინც თავის აშვება ამდენი რაღაცა სიახლე და თვითონ ის რო სამყარო და ეს წინ მიდის ცხოვრება, ეს უკვე თავისთავად წინსვლა არის და წარმატება ადამიანი თვითონ შენ ხარ, თვით შენ უნდა იყოს წარმატება. კარგი, და ასტროლოგიასთან როგორ ხარ? ანუ და რამდენად თვალისწინე? ძალიან დადებითად. მაგრამ ეხა რო გითხარო ვითვალისწინებ, ესე არა. იციათ, თვითონ გრძნობ ხოლმე, რომ აი რაღაცა ყველა ადამიანი მე ვფიქრობ გრძნობს თუ დააკვირდება ამას, რომ რაღაცა რომელია უფრო ხელსაყრელი პერიოდისთვის, რომელია. აი რაღაცა რიცხვებიც არის ხოლმე, რომ აი ამ რიცხვში ჯობია რომ რაღაც დაგეგმო, იგივე ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ან ახალი სიმღერის ჩაწერა და ეს რაღაცა ეს რიცხვები შეთვის იქნება ისეთი წარმატებულიო. ან იგივე აღმოსავლური კალენდრის მიხედვით მოიხსენება, მოდის თუ არ ვწდები სერი თაგვის წელი, ხო? ხო, მასია. რუხი. აი თვალისწინებ აი ამ რჩევებს, რომ რაღაცა ის სუფრაზე რა უნდა იყოს. კი, რა უნდა იყოს. ეს ყველაფერი სასიამოვნოა რაღაცა იმასთან არის კავშირში რა, რაღაცა ჩვეულებებთან, ტრადიციებთან და ეს ძალიან საყვარლობა არის მომწონს. ანუ ის რა, ეხა თადები, ეხა ახალი წლისთვის მოდი გვითხარი. Ну, რაღაცა ნაძვის ხე შევცვალეთ. გაქვს რაღაც გარკვეული რიცხვი, როცა ნაძვის ხეს რთავ და იგივე ტრადიცია. დეკემბერში მინდა ხოლმე ეგრევე. ამ წელს მე მგონი, როგორც კი სამთარია, იმ წელს მინდა ხოლმე და ამ წელს გამოვიდა მგონი 12 დეკემბერს და ნუ მაინც ადრეა რა, იმიტომ რომ მე ვიცი. ხო, ადრეა, მაგრამ ხო ბარბაროს უნდა შეხვდე. ხო, ნუ 19-ში უნდა იყოს უკვე, ხო? 16-ში რა უნდა იყოს და ამიტომ ეგრე დავდგით და ახალ სათამაშოებს რაც შეეხება, ანუ ნაძვის ხეც გაგდა ჩიჩელაკიც თუ? არა. ახალი სათამაშო
განათებები მაქვს ახალი. Ну айвани гаванате და ესა ნაძვისხე თვითონ ცოტა სვანაირი გავაკეთე. Ану ყოველ წელს მე ვთქვი რა რაღაცა სიახლეები შემატო იგივე ნაძვისხეს და სახლს. Ану ნახო ძალიან ესა სიმყუდროვეს ქნის ეს ყველაფერი და რაღაც ლამაზე სასმელი. კარგი სახალწოს უფრაზე ვინ ზრუნავს ხოლმე აი იმ კერძებზე. აი ეს რუნვით არა ну ერთად ჩვენ ოჯახი ვეკითხებით ვის რა გული და თუ ეხა წელს სტუმრების ველოდებით უფრო ისეც გავაკეთებ. მე მომწონს შვედური მაგიდის და იმის შერეული სტილი. Ну, сати на ჩვენი ტრადიციული კერძები თავისთავად იქნება, ხო? კი, ანუ ბაჟე და ანუ რაღაცა შეიძლება ინდაურია იყოს არამედ ქათამი, ქათამი ბაჟე. რაღაც ამშვენებს ესე მგონია. ესეც ლამაზია, მწვანელიც. გოჭი ძალიან მომწონს. მე მიყვარს. ხო? რაღაცა ესეთი კერძები, სალათები და ხალები. შენ ყველაზე მეტად აი რომელ კერძს ამზადებ ხოლმე ეს ახალი წლის თვის ამა გითხარი ერთი მაინც. გოზინახს. გოზინახს. ხო, შორის ამბები რომ ოჯახში გოზინაყი უნდა გააკეთოსო ყველაზე ასაკით პატარა ვინც არისო. საერთოდ კარგი ყოფილა. მაშინ ბავშვსაც ხო რაღაცა მონაწილეობა უნდა მიიღოს. მიხვდი თორე შეიძლება ვერ შეძლოთ. ხო, ეს ვიცი მე. კაი, გავითვალისწინე. აა, კარგი, ტრადიციებზე ვისაუბრებთ, ძალიან გამიხარდა ის რომ დღეს ლაივი გვექნება, ანუ ცოცხალი შესრულება და სიმღერა რომელიც ყველა მიცის, ყველას უყვარს და ეს გახლავთ ასე დაიწყო სამბა, რომელსაც კეთი გვიმღერებს და შემდეგ გავაგზავნოთ. Саубарики батон.